Megobrebo, hello, Ravahat, imedia zalian, magrata imedia zalian, gigrulat, rogos mevar, tarogos hovel to swar holme, quelas moge salve mitai, quelas udides madlobas girti time deni. Tapas ebistris eseti, gum zalian gahare bistrista, trenvast megobrebo, hutas or mutsa test meti zalian didi madloba, quelas, tquehatar zat kmaunda. Miros channel romelisari, tkweni arhida ratkmaunda, es mevar tkweni miro da zalian gaharebuli var, megobrebo zalian gaharebuli, da ratkmaunda, uke datsmundit rom me armzinaus, sut kwenze pikrubda ratkmaunda, dai or saatsek tavazopt videos, romelis zalian magrat, gagihardeva da zalian magrat imedia mogetoneba tumsa, tkwen nuhat pasi urebi gahti takti urebi imitoro. Mukbangze da ravi qideze akhal videoebze ar ari sakmalisi aktivuroba da nukhat pasivurebi zalian gtqovt da nu miklavt videoebis gadagebis survils da megobrebo ekhla mogesalmebit su qelas da ratkma unda pirvel rikshi da upirvelasat miwesalmebi chem qelas saqarel adamias ninis zalian gakharebuli van megobrebo aseve nelikos tatunas maris iraklistikos khatias zalian magari khalkhia aseve Hatuna Shinjia Shistavis Saparelli Ojahit, Ratkmaunda, the Quelas Mogesalmovit Quentqueni Ojahabit, the Ratkmaunda, Amis Ojahshimi Vesalvi, Quelas the Piruels, Lilesta Thomas, Quelas Saparelli, Halki, and the Quelas Saparelli Baushabiarian, the Ratkmaunda Quents Mogesalmovit, Ojahabish, Ojahabit, Vince Mikureda, Vince Army Kurep Quents. Mivesalvi Bizan Santus, Anu Dachi David Hershwil, Salian Magadamias. Miha Vega Santalos, Zan Magar, Adamianebo, Isaac Dick, Zalian Magari Adamianikar, Darat Kmaunda Megobrebo, Tutshoro Barshi, Antuhar Tashi, Zehuja Testmets, Dauriget Harshi, Darat Kmaunda Mogesalvebi, Gio Shens, Mogesalvebi, Uot Mozatskra A, No Mokelet, Georgi Lagwilawa, Georgi Bagdawadze, Zan Magari Gahal. Zalian Magari Halhi, Nestoniko, Netnolor Mosi, Gagazib Zibadze, Anu, Aseve. Kide digital room anu cipruli otaqi anu gaoshekelashvili zalian zalian gaharebuli var megobrebo imito ro isa su tkuentan ertat minda qopna ratkmaunda tkuens una damapasot ise rogos megapasebt da ratkmaunda mapasebt kidets tore tu ar damapasebdit ver viknebodit 551 adamiani magram ratkmaunda upro meti minda ro viqot მე იმიტომ რომ რა თქმა უნდა ეს არხი თქვენია ეს მე თქვენი ვარ და რა თქმა უნდა მეგობრებო თქვენ გარეშე ვერაფერს ვერ გავხდებოდი და რა თქმა უნდა ნინი რო არა საერთოდ ვერ შემოვიდოდი YouTube-ზე ასევე ნელიკო დათუნა მარი ირაკლი ტიკო ხატია ესენი ძალიან კარგი ხალხია და რა თქმა უნდა კი არა ამათ მიუძღვით ყველაზე დიდი როლი ჩემ წარმატებაში ძალიან ძალიან დიდი როლი მიუძღვით Dar at Kmaunda is Quenag Zelept Megobrebot, Quenag Zelept, da Quents Quenis Kalobit, Wart Hutas or Mostat Estimati Adamiani. Zalian Zalian Gam Gam Miharihat Megobrebot, Zalian Miharihat, da Dar al Moklet, Zalian Gaharebuli, Warda, Zalian Warhat, well, Quellas Mogikit Hout, Kide Strela, Quellas Kida, Amkide. Da, kide eshtxel movikitkhav Elene da Sandro Gzelishvilebs, Sandro Bachiashvili, Sandro Siordia, Georgi Lagvilava, Gio Bagdavadze, zaan magari adamianebi, U 99 A, Stonikonet 040, qelas kide eshtxel movikitkhav da kide berger, da ra tkma unda Liana Batselashvili, zalian magari adamiani, dasmunebuli var, martsla zalian magari da janmsora, moklet Dar al moklet zalian qvela zalian magari adamiani da moklet megobrebo qvela zalian miqvarxat ise rogos me tkuen giqvarvat da ratkmaunda tkueni tsqalobit vart ukve 551 zalian did patis tsemas knop tkuen tsmim tkuengan magram mains megobrebo pasivurebi khat da გახდით აქტიურები და არ დამიკარგოთ ვიდეოების გადაღების სურვილი. დღეს რა შემოგთავაზოთ? რაო? მუკბანგი? მუკბანგი კი შემოგთავაზეთ, მაგრამ რაღაცა არ იყავით აქტიურები და ძალიან გამიკვირდა. რა ვიყიდეს ხო არ გვიმზადებ კიდე?
Ara, ravi kide, shemoktavaze da arti mazeari kavit aktivurebi. Albat gameplay unda shemoktavazo. A gameplay ka ikne boda magra mara. Aba sqva versiebi ratkma unda sqva versiebi. Aha. Q&A, anu kitqvebze pasukhi. Ara egets ka ikne boda magra mekhla ara var magis khasietze. Upro kargi ramis khasietze var, aba sqva versiebi tsamoida. Sqva versiebi tsamoida, aba. Rao, shea, shen iseti khar albat rames gamoitserdi da albat imis review unda shemoktavazo. Albat rames gamoitserdi imis review unda shemoktavazo da unboxing-tan ertat megobrebo. Unboxing-tan ertato. Zalian magaria, zalian magari, qochakh zalian magari, diakh megobrebo, diakh zustatatsro. Ki megobrebo da David scot megobrebo review dinamiki damteni da saati megobrebo dinamiki damteni da saati. Ai megobrebu dinamiki, romelis, quelaze zalian miqvas, imitoro nini mmachuka da zalian miqvas, ratkma unda nini da quela vins zalian miqvas, quelaze zalian miqvas megobrebo da ratkma unda ai nini mmachuka es sauzreba dinamiki chemi quel chemtus quelaze saqvarelma adamianma maristan ertat aba damteni aeseti damteni da saati albat ameebis ganxilva sapireb ara megobrebo ara imitoro es dinamiki itsit tu rogor miqvas da ratkma unda ninim ro machuka imito miqvas ese zalian nu saati itsit ratkma unda da nu damtes რა განხილვა უნდა, არაფერი განხილვა არ უნდა, ჩვეულებრივი სტანდარტული fast charger-ია. აბა რატო ახსენე დინამიკი დამტენი და საათი? ალბათ მაინც მაგების განხილვას ვთავაზობ. არა მეგობრებო, არა. ესენი არის ცალ-ცალკე დინამიკი დამტენი საათი, მაგრამ მე ვთავაზობთ კომბინირებულ რაღაცას მეგობრებო, აი აი მეგობრებო, დღეს გთავაზობთ აი ამ smart light sound machine-ის განხილვას. აი მეგობრებო, ხუთი ესეთია, ნუ. Ai mas moqwa egeti dokumentebi ai dokument nu moqlet instrukcia ai da mas moqwa ratkma unda gasakviri ukve gasakviri dghevandel dghes tavi damtenis da type-si damteni titun. Ai მეგობრებო, აი ესეთი რაღაცაა, მაგრამ ეხლა მთავარ გმირს წარმოგიდგენთ.
ამის ძმას წარმოგიდგენთ. აი ეს დინამიკი იცით. აი მეგობრებო, აი ესეთი, ისა, ესეთი. რა თქმა უნდა, აი ეს განხილული მაგდა, რა თქმა უნდა იცით. Magram dres minda წარმოგიდგინოთ ამის ძმა. Აი მეგობრებო, აი ესეთი. Აი ესეთი ძალიან ლამაზი დინამიკი. Გამეთანხმებით, აი ეს არის მეგობრებო, აი ეს არის სანათი დამტენი, სანათი დამტენი საათი ერთად. Nu mă gândesc la aceste combinări bune, rugos, es mă gobre bu aceste, rugos, es tarat cum am unda esicit, magram, ger plus sebze da, uite, cot la parac, am is tarat cum am unda minus sebze sket, uite, ai plus esari isro, ai mă gobre bu aceste, ia, aceste, chate ia zona și gas cu abit am iscar, ai, es zime ia mă gobre bu. Ეს ჩატეა. ასევე მეგობრებო, თუ ხედავთ, რა თქმა უნდა ხედავთ, დინამიკების განლაგება აქვს სხვანაირი, აი ქვეშა აქვს დინამიკები ორი ცალი, განსხვავებით ამისგან, ნუ აი ეს აი ნახეთ, ხედავთ როგორი დინამიკებიცაა აქ ამას. ასევე მეგობრებო, დიდი პლუსია ის, რომ თქვენ შეგიძლიათ მობილურით მართოთ, ანუ აპლიკაციით მართოთ და რა თქმა უნდა ისა უფრო გაგიადვილდეთ მართვა და ეს უნდა ამ აპლიკაციას ქვია ისა Happy Lighting ქვია ამ აპლიკაციას. შეგიძლიათ დაასკანეროთ QR კოდი და გადმოიწეროთ ან პირდაპირ გადმოიწეროთ Google Play-დან ან App Store-დან. Ну მოკლედ აი ესეთია მეგობრებო, აი ესეთი. Ak, rat kma unda, megobrebo, ak ari damteni, rat kma unda, eseti, fast chargeri, nu, ai, eseti, ak, megobrebo, ai, ak ukoe ak martvis paneli, ai, martvis paneli ak, ეხლა დროებით გადავდოთ 5 და გაჩვენებთ კიდეც, აი მეგობრებო, უფრო კარგად გაჩვენებთ თუ რა პნოპკები აქვს, ანუ რა ღილაკები აქვს. Ну მოკლედ აქ როგორც გითხარით, აქ M-ი, აი აქ M-ი. Ანუ რითაც შეგიძლიათ გადართოთ სიმღერები და გადმოვთოთ და ასევე შეგიძლიათ რომ რეჟიმებს შორის გააკეთოთ სვიჩინგი, ანუ ეს არის ბლუთუზი, ნუ მოკლედ ბლუთუზი და აუ ბლუთუზი და კლოკ მოუდი, ანუ მოკლედ აი აქ ეკრანი, პატარა ეკრანი, რომელსაც ასევე გამოსახულია საათი და გაჩვენებთ ეხლავე ყველაფერს მეგობრებო, აქ ეკრანი როგორც გითხარით, აქ M-ი და თქვენ შეგიძლიათ დააჭიროთ და რა თქმა უნდა გადართოთ საათსა და Bluetooth შორის და ასევე შეგიძლიათ როცა ტელეფონი რეკავს ამასვე დააჭიროთ და უპასუხოთ და ასევე გათიშოთ. Ну მოკლედ და ასევე აი აქ მეგობრებო, აქ უკვე არის ნისა ხმის დაწევა, აწევა, ანუ აქ ხმის აწევა, აქ ხმის დაწევა და რა თქმა უნდა სიმღერების გადართვა ძალიან მაგარი, ნუ რა თქმა უნდა როგორ სტანდარტული ფუნქციები. აქ საათის პარამეტრები გახლავთ მეგობრებო, მაგრამ თქვენ არ დაგჭირდებათ პნოპკების გამოყენება, იმიტომ რომ ეს აპლიკაცია, ეს დინამიკი იმართება აპლიკაციით და ყველაფერს ინტერნეტი გაგისწორებთ მეგობრებო, აი ესეთი. Ну მოკლედ აქ საათის ის არის. აქ მეგობრებო შეგიძლიათ რომ ისა, რა ქვია, გადართოთ დრო, ისე იგი
თორმეტ საათიდან 24 საათამდე ესეთი დრო გადართოთ და აქ მეგობრებო აქ შეგიძლიათ ისა შუქების კონტროლი ანუ მოკლედ პირდაპირ ამ კონტროლ პანელზე აქ 10 რეჟიმი მაგრამ მეგობრებო ამას აქ სრულად 256 რეჟიმი ასევე შეგიძლიათ ამ კნოპკითვე დაუკლოთ სიკაშკაში ან მოუმატოთ მეგობრებო აი ეს ძალიან მაგარია რაც ამ დინამიკს არა აქვს მეგობრებო აი ეს სიკაშკაშის დაკლება მომატება და ასევე აპლიკაციით კონტროლი არა აქვს ეს სტანდარტული დინამიკია მეგობრებო თუმცა ძალიან მაგარი და ძალიან დიდი პლუსი აქვს ამასთან შედარებით და გეტყვით რაც აქვს მეგობრებო აი აქ აი წუთით ვიპოვო ეხლავე აი მანამ დაათვალიერეთ სანამ ვიპოვი იმას რაც მინდა შემ წარმოგიდგინოთ კიდე ამის აი აქ მეგობრებო აი აქ ვიპოვე რა თქმა უნდა ვიპოვე აი აქ თუ ხედავთ აი აქ რა თქმა უნდა ხედავთ აქ დამტენი მეგობრებო დამტენი აი აქ დამტენი და ეხლა გადავინაცვლოთ სხვა ადგილზე და გაჩვენოთ ძალიან მაგარი რაღაცა ნუ მოკლედ ეს როგორც გითხარით აი წონა ძალიან კარგი აქვს და პლუსია მეგობრებო ამასთან შედარებით ეს ფსუბუქია ამასთან შედარებით არის ფსუბუქი შეგახსენებთ რომ აი ეს დამტენი მოყვა თავით ანუ თავიც აქვს და დამტენიც აქვს რაც დღევანდელ დღეს გასაკვირია იმიტომ რომ ყველა ფერსაცლიან დამტენებს და მარტო სტიმებს აყოლებენ მარტო აი კაბელებს აყოლებენ და ნეტა რისთვის აყოლებენ დამტენი რატო დამტენებსაც არ ადებენ შიგ და ნუ მოკლედ ძალიან მოკლედ აი ამ ბრენდმა ჩადო და ეს თავის მოაყოლა ამ კაბელს იმედია რომ სხვა ხმაურებს არ შეიმჩნევთ ეხლა წავიდეთ სხვა ადგილას და გაჩვენებთ კიდეც აი ამის მინუს მეგობრებო მინუს დიახ მინუსი უნდა გაჩვენოთ წავედით მეგობრებო აუცილებლად დააფოლოვეთ არხი და რა თქმა უნდა ძალიან დიდი ხარდაჭერა გამოთქვით მეგობრებო მხარი დამიჭირეთ რა თქმა უნდა იმიტომ რომ მე თქვენი ვარ მეგობრებო და მე თქვენთვისა ვარ ეს ჯერჯერობით ჩამოვიღოთ აი ეს ბუმბოქსის უდიდესი დინამიკი რომელიც აი ესეთია რა თქმა უნდა იცით ბუმბოქსის დინამიკი აი აჰა და ეხლა გადავხდოთ კამერა ეხლავე გაჩვენებთ დავაფიქსიროთ შტეფცელი დაიცათ მეგობრებო დაიცათ ეხლავე აი აი მეგობრებო აი ესეთი აი როგორც ხედავთ შტეფცელი დაფიქსირებულია და მეგობრებო აი ამის დიდი მინუსი მეგობრებო აი ამის დიდი მინუსი აი მეგობრებო აი ამის დიდი მინუსი ის არის რომ ეს სამწუხაროდ არ გახლავთ ელემენტებზე ელემენტი საერთოდ არ აქვს ძალიან ცუდია საერთოდ არ აქვს ელემენტი და ეს მუშაობს მარტო აი ეს მუშაობს მარტო დენზე
Mato tenze musha obsta. Bluetooth mode. Ai me gobrebo. Ai me gobrebo este ki. Anu. Esari, ai me gobrebo. Ai, როგორც ხედავთ, აი ეს. Ai. Ai აქ აქ ეკრანი, აი აქ. ეკრანი აქ. Და აქ საათი გამოისახა. Bluetooth mode. Clock mode. Ai ორჯერ დავაჭირე და გადავიდა clock mode-ზე, რა თქმა უნდა. Anu. Order da. Bluetooth mode. Ai se da brunda Bluetooth mode și. Clock mode. Ai clock mode și se da brunda. Anu mokele ta eseti. Aka gadam stueli anu. Esari megobrebo regime pshoris gadam stueli anu mo mode switchingi da seve shegit liat. Upasuhot zar samit da seve gati shot. Akari მეგობრებო ხმის აწევა და დაწევა მეგობრებო და რა თქმა უნდა ტრეკების სვიჩინგი ანუ ნახეთ რა ლამაზია ნახეთ ნახეთ ულამაზესია ესა და თქვენ მეგობრებო შეგიძლიათ მხოლოდ და მხოლოდ 10 რეჟიმი კონტროლ 10 რეჟიმის კონტროლი კონტროლ პანელზე და დანარჩენი მოემზადეთ მეგობრებო დანარჩენი 200 256 რეჟიმის კონტროლი შეგიძლიათ აპლიკაციით, აი გადავრთოთ, აი ნახეთ რა ლამაზია. ნახეთ რა ლამაზია, ნუ მოკლედ, კამერა კიდე შეიძლება ვერ გადმოცემს ფერებს ისე როგორც საჭიროა. აი ნახეთ რა ლამაზია და მხოლოდ და მხოლოდ თქვენ შეგიძლიათ 10 რეჟიმის კონტროლი აი ამ იმით, პნობკით, ასე ვთქვათ. Ai მეგობრებო აი ესეთია. Ai ნახეთ. Nu მოკლედ. Აქ თქვენ შეგიძლიათ დაუკლოთ სიკაშკაშე და მოუმატოთ რამდენიც გინდათ. Ai ნახეთ. Ai ესეთი. აქ არის საათის გასწორება, აი მაგრამ მეგობრებო არ დაგჭირდებათ ეს, იმიტომ რომ Wi-Fi ყველაფერს გაგისწორებთ. Და თუ დიტრანს დააჭერთ, უკვე გადაიხვება დღის და ღამის რეჟიმზე, აი. Ai am ღილაკებით ხდება ხმის აწევა და დაწევა, რა თქმა უნდა. Და ამით გამორთვა მეგობრებო, აი ამ კნოპკით ხდება გამორთვა. Და კიდე ერთი მინუსი მეგობრებო, აი ესეთი ძალიან საშინელება. Ანუ ძალიან საშინელი ხმა აქ დამეწმუნეთ და რა თქმა უნდა დამეთანხმებით. Აი თქვენ შეგიძლიათ არეგულიროთ სიკაშკაშე. Is ramne rad rad ksurt. Aseve shegizliat aiam pnopkit, aiam saatis pnopkit, shegizliat gamortot saati, danu gamortot ekrani da iseu ditkhan dacherit chartot. Ai chaito. Megobrebo zalian isari. Ai nakhet ra lamazia, nakhet martla. Martla dal ძალიან ლამაზია ნამდვილად. Ალბათ დამეთანხმებით და კიდე კამერა ვერ გადმოცემს ისე ფერებს როგორც საჭიროა და როგორც სილამაზეა მეგობრებო ნამდვილად. Აი ესეთია. Და მეგობრებო იმასთან შედარებით მინუსი ის არის რომ ეს მხოლოდ და მხოლოდ მუშაობს დენზე და არ მუშაობს არაფერზე სხვაზე, ანუ მოკლედ ან
Power banks una შეუერთოთ ან დამტენი უნდა შეუერთოთ შტებსელს ან რამეზე მოკლედ. Anu, ara ak, squa shesadzlebloba ro imushaos, magram megobrebo tu daaskanerebt kots. Tkuen gadmoizest isa happy lightings aplikatsias da ik upro meti ramis kontroli shegizliat vidre control panelze, ai nakhet kide estkhel daatvalieret nakhet. Ai nakhet. Și გახსენებთ, რომ ეს პნოპკა ემსახურება სიკაშკაშის დაკლება მომატებას, აი ნახეთ რა ზომაზეც გინდათ დააყენებთ. Ეს პნოპკა არის ღამ დღის და ღამის რეჟიმები, ანუ მოკლედ აი ესეთი. აი და რა თქმა უნდა მეგობრებო, ამების გარდა თქვენ შეგიძლიათ რა თქმა უნდა ეს არის ტრეკების გადართვა გადამრთველ გადმომრთველი და რა თქმა უნდა ხმის ამწევ დამწევი პნოპკა პნოპკები რა თქმა უნდა ისრები და აი დიდი ხნის დაჭერის შემდეგ ითიშება და ნუ მოკლედ აი ესეთია ნუ და შეგახსენებთ მეგობრებო რომ ასევე აი ეს M ღილაკი ნიშნავს იმას რომ შეგიძლიათ გამორთოთ ჩართოთ და ასევე მოუდებს შორის გააკეთოთ სვიჩინგი და რა თქმა უნდა მეგობრებო კიდე ერთი ფუნქცია აქვს ზარზე პასუხი და გათიშვა მეგობრებო ანუ მოკლედ როცა გირეკავენ შეგიძლია დააჭიროთ M-ს და უპასუხოთ და გათიშოთ ზარი ძალიან კარგი დინამიკი არის მაგრამ ის ფუნქცია ანუ ის მინუსი რაც გითხარით და ძალიან დიდი მინუსი, ანუ მინუსები კიდე აქვს მეგობრებო, კიდე იმიტომ რომ აი აქ თქვენ მე ვერაფერს ვერ შეაერთებთ, იმიტომ რომ რეალურად არაფრის შესაერთებელი არ აქვს, არც ჩიპის, არც ფლეშკის, არც USB-ს, არც არაფრის შესაერთებლები არ აქვს, აი ესეთია მეგობრებო, აი ეს მინუსი და ყველაზე დიდი მინუსი ის არის რომ მეგობრებო მუშაობს მარტო დენზე. Da, ის არ მუშაობს ელემენტზე, ნუ აი მეგობრებო გითხარით, წონა პლუსისა და მინუსის მეტი და პლუსი იყო ძალიან ჩატეა, მაგრამ მინუსი არის აი ეს, რომ არა აქვს ელემენტი და რა თქმა უნდა არ მუშაობს დენის გარეშე. ძალიან ცუდია მეგობრებო, მაგრამ დამეწმუნეთ მეგობრებო, თუ გინდათ ამის სრული ფუნქციონალის გაგება, თქვენ უნდა გადმოიწეროთ Happy Lighting ესეთი აპლიკაცია ან დაასკანერეთ კოდი ან ჩვეულებრივად გადმოიწერეთ Google Play-დან ან Play-მიდან App Store-დან და რა თქმა უნდა ისიამოვნეთ მეგობრებო და ძალიან მაგარი სასიამოვნოა მეგობრებო ნამდვილად მაგრამ დამედ კიდე ერთხელ გეუბნებით მინუსებს ეს მუშაობს მარტო დენზე და ასევე არ აქვს არანაირი სხვა დამატებითი პორტი, რო შეუერთოთ ჩიპი, ფლეშკა და ასე შემდეგ და ისე შემდეგ. Ну, მოკლედ აი ესეთია, ესეთი ძალიან კომპაქტური, მოდი ასე ვთქვათ, მაგრამ ну, აწყობის ხარისხიც დიდი არაფერი იმასთან შედარებით, ну, არ მომწონს აწყობის ხარისხითაც, მაგრამ აი ესეთია, მეგობრებო, აი ესეთი. აი ესეთი ძალიან ისა და კიდე ერთხელ გეუბნებით თუ იმას რო ისა რა ქვია თქვენ შეგიძლიათ აკონტროლოთ 10 მოდი აი ამ კონტროლ პანელიდან ანუ 10 შუქი ანუ ასე ვთქვათ აი ესეთი აი ესე მაგრამ მეგობრებო ამას აქ 256 მოდი და დანარჩენი ის 256 უნდა აკონტროლოთ აპლიკაციით რომელსაც ჩაიწერთ მობილურში iOS ან Android-ში აი ესეთი და
Da, ძალიან ისა. Მაგრამ ეს თი რაღაცა უნდა გითხრათ, კაი პრანკი მინდა გითხრათ, რომ მე რომ მოვიტან ეს დინამიკი. Მეგონა რომ ელემენტზე მუშაობდა, მაგრამ არ მუშაობს და რა თქმა უნდა დარწმუნდით რომ არ მუშაობს. Აი მეგობრებო, აი მეგობრებო, დავწმუნდეთ რომ არ მუშაობს. Აი გაითიშა. Თუ შეგახსენებ, თუ დენის წყაროსთან არის და თუ დენის წყაროსთან არის დაკავშირებული, თქვენ ვერ ისარგებლებ და ვერ ისიამოვნებთ ამით. Da, didi minusi kide is ari ro ai zalian chqipina khma ak da im mousminet megobrebu kide ertkhel. Ai. Ai. Magram pliusia, pliusebi ak sakmaot, nu bevri, bevri is ari ro ეს დინამიკი იმართება აპლიკაციით, ასევე შეგიძლიათ საათი ნახოთ, აი ეხლა არის 3:20 წუთი მეგობრებო და ნუ აი აბსოლუტურ ფერის პლუსია, აი ნახეთ შავია და აი ეს მონიკელებული ფეხები აქვს, აი ესეთი. Აი ახლა მომიტან კამერას და დაინახავთ თითოეულ პნოპკას თუ რეებია ესენი. აი ნახეთ. კიდე ერთხელ დაათვალიერეთ დინამიკები თუ სადა აქვს. Da, რა თქმა უნდა, ხედავთ აი აქ ორი ცალი დინამიკი, რომელიც ესეა. Და კიდე ერთი პლუსი, ნუ პლუსი რა ეს ჩვეულებრივი სტანდარტული, ნუ პლუსი რა, ეხა თქვენ შეგიძლიათ დააყენოთ ბუძელნიკი, ანუ ალარმ კლოკი ან მაღვიძარა, ნუ მოკლედ აი ესეთია. ვისაც გინდათ, ვისაც რა რომელენაზე გინდათ იმას გაიგებთ, ალარმ კლოკ, მაღვიძარა, ბუდან ბუძელნიკი, რომ და რა თქმა უნდა აუცილებლად დააფოლოვეთ არხი მეგობრებო, აუცილებლად დააკომენტარეთ და რა თქმა უნდა დამიჭირეთ მხარი, იმიტომ რომ მე თქვენი ვარ და ეს არხი არის თქვენი და ნუ ხართ პასიურები, გახდით აქტიურები, აი ესეთი კარგი, კარგი დინამიკი, ნუ კარგი, კარგი არის, მაგრამ ნუ მინუსებიც აქვს ბევრი, ანუ ბევრი რა მინუსები აქვს ის, რომ ჯერ პლუსებზე დავიწყოთ მეგობრებო, ვინც ახლა შემოგვიესწრო და პლუსი არის ის, რომ თქვენ შეგიძლიათ აპლიკაციით აკონტროლოთ ყველაფერი, რომელიც არის happy lighting, გადმოიწეს თან დაასკანერებთ კოდს და გადმოიწერება App Store-ში, ან კიდე, ანუ App Store-დან, ან კიდე Google Play-დან, რა ვიცი, მოკლედ ეს ეგეთია, ანუ Play Store-დან გადმოიწეს თან App Store-დან, მოკლედ ამ აპლიკაციას. ასევე პლუსი არის წონა, მაგრამ მინუსი არის, მინუსი იმიტომ არის, რომ ანუ ელემენტი არ აქვს და ეს დენზე მუშაობს, აი ეს არის დიდი მინუსი. და თუ ან power bank-ზე ან სხვა რამეზე არ აქვს შეერთებული, ვერ ამუშავებთ ამას ფიზიკურად. რა ვიცი, აი ესეთია. და ასევე მეგობრებო, ვინც ახლა შემოგვიერთდა იმათთვის ვიძახი, ამას აქვს 256 განათების რეჟიმი, მაგრამ თქვენ შეგიძლიათ კონტროლ პანელიდან აკონტროლოთ მარტო 10 ცალი, აი 1 2 3 4 5 6 7 8 9 10. აი ესეთია, ძალიან მაგარი, აი. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი, შვიდი, რვა, ცხრა, ათი. ნუ მოკლედ აი ესეთია მეგობრებო, აი ესეთი. აი ესეთია, აი ესეთია ეს დივაისი, აი ესეთი ძალიან, ნუ ძალიან კარგი, მეთქი ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ
ის ტივა ისი რაც წინა მქონდა, რაც წინა მაქ, ის უფრო კარგია, მაგრამ ის ცოტა დებილია, მე მგობრებო, დებილია, იმიტომ რომ ის არ იმართება აპლიკაციით და ესა, ნუ მოკლედ არა აქვს ეკრანი. არა აქვს ეკრანი და თქვენ იმაზე ვერ გაიგებთ რომელი საათია, ან მოკლედ ეკრანი საერთოდ არა აქვს. მაგრამ ის იმიტოა კარგი, რომ იმას აქვს ელემენტი და შეგიძლიათ ან დენზე, ან ელემენტზე ამუშაოთ. ამისგან განსხვავებით. რა ვიცი. და კიდე ერთხელ შეგახსენებთ, მეგობრებო, რომ ამ ის აპლიკაციას ქვია Happy Lighting, ან გადმოიწერთ მიმისთან QR კოდის დასკანირებით, ან კიდე პირდაპირ Play Store-ში ან App Store-ში აკრიფეთ Happy Lighting და გადმოიწერეთ და ძალიან კარგია და ასევე დიდი პლუსი, რა თქმა უნდა, კიდე ერთხელ გეუბნებით, ის არის, რომ ამას აქვს 256 რეჟიმი განათების, მაგრამ კონტროლ პანელიდან შეგიძლიათ მხოლოდ ამხოლოდ 10-ია კონტროლოთ და დანარჩენი ის 256 უკვე აპლიკაციიდან და აპლიკაციაში სხვა ბევრ სხვა ფუნქციასაც შეხვდებით, რასაც აქ კონტროლ პანელზე ვერ შეხვდებით და რა თქმა უნდა უფრო მეტად გაიზიამოვნებთ ამით. ნუ მოკლედ აი ესეთი. კარგი და ეს ყველაფერი მომივიდა კომპანიისგან, რომელიც არის GeoMarty. Marty, დაუკვირდით Marty, Maritico, Marty. ძალიან მიყვარს ეს ორი ადამიანი და შესაბამისად Marty, იმიტომ ვთქვი, თორე GeoMarty-ა სინამდვილეში, მაგრამ ჩემთვის არის GeoMarty. Marty ძალიან მაგარი. აი ნახეთ. ეხლა აუწიოთ ხელში და აი აქ შესაძლებელი, აი აქ როგორც ხედავთ, თანამედროვე Type-C უერთდება, მაგრამ მე ვისურვებდი, რომ ამას ელემენტი ქონოდა, მაგრამ არა აქვს ამწუხაროდ. და ეს არის მინუსი წონა და პლუსი ის არის, რომ ძალიან მსუბუქია, მაგრამ ძალიან მსუბუქი იმიტომ, რომ ელემენტი არა აქვს, მეგობრებო, ელემენტი რო ქონდეს, ძალიან კარგი იქნებოდა, იმიტომ რომ მართლა ძალიან ლამაზია და მართლა ძალიან მრავალფუნქციური ეს იმასთან შედარებით, იმიტომ რომ ეს იმართება აპლიკაციით Happy Lighting. ნუ აი ესეთი შენაძენი მაქვს, აი ესეთი ახალი შენაძენი მაქვს და იმედია მოგეწონებათ, იმედია დააფოლოვებთ, იმედია და კომენტარებ და იმედია დაასაპორტებთ, მეგობრებო, და რა თქმა უნდა ხარს დამიჭერთ. ნუ ხართ პასიურები, გახდით აქტიურები და ძალიან მაგარი სიახლეებიც მიიღეთ ჩემგან და აი ეს სიახლეც, აი ეს არის, მეგობრებო, აი ესეთი. ნუ მოკლედ კარგი დინამიკი, რანუ კარგი დინამიკი, იმიტომ რომ საუკეთესოს ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ საუკეთესო არის ის, აი მეორე დინამიკი რომ აქვს, მაგრამ ის კიდე არ შეუძლია იმას აპლიკაციით კონტროლი და რა თქმა უნდა არ შეუძლია საათის ჩვენება, ანუ ეკრანი არა აქვს იმას. ამას აქვს, მაგრამ ამას კიდე მარტო დენზე მუშაობს და კიდე დიდი მინუსი ის არის, რომ არანაირი სხვა შესაძლებელი არ აქვს, არც ჩიპის, არც ფლეშკის, არც არაფრის. საერთოდ არაფრის შესაძლებელი არ აქვს. ერთადერთი დამტენის, მაგრამ ეს დამტენი არ არის, მეგობრებო, ეს არის უბრალოდ შესაძლებელი ჩვეულებრივად, რომელიც დენზე მუშაობს. და ერთი ფრანკი, რაც მინდოდა მეთქვა, როცა იყიდით ამ დინამიკს და Bluetooth ჩართავთ, დაეწერება ბატარია 100%, მაგრამ მე მეგონა რომ ნამდვილად ელემენტზე იყო, მაგრამ ესეთი ფრანკი ჩადეს, წერია უბრალოდ 100% და ეს უბრალოდ გავფრანკეს, ვითომ ბატარიებზე მუშაობს, ვითომ ელემენტებზე, მაგრამ არ ამუშავებს ელემენტებზე, არ მუშაობს, საერთოდ ელემენტი არ აქვს და ის მუშაობს დენზე. და აუცილებლად, მეგობრებო, თუ გინდათ რომ ეს იხმაროთ, ამ power bank-ზე შეაერთეთ, ან აი როგორც მე მაქვს ტებცელში შეერთებული დამტენზე, ან რავი მოკლედ ესეთი რაღაცა, ნუ მოკლედ
ravici ginda tiqidet ginda tariqidot magram autsileblat tu iqidit da tu gamoiqenebt autsileblat shiaestet power bankze tu sadmet tsakhvalt da tu ginda tro zalyan magram tu es qvelaperi ar ginda da power bankze sheerteba gezarebat mashin iqidet is dinamiki imas ratkma unda ekrani ara ak ast aplikatsiit imarteba magram იმას აქ ელემენტი და იმას უფრო კარგია ის მოსახმარად ვიდრე ეს, მაგრამ ამას თავის პლუსები აქვს და მინუსები, როგორც გითხრეთ და იმას თავისი. მე ვისურვებდი რომ ამას ქონოდა ელემენტი, რომელიც უფრო კარგად დაამშვენებდა, ცოტა კი გაზდიდა წონაში, მაგრამ რა თუ არ გა ესეთი სიმსუბუქე, როცა ელემენტი არა აქვს და დენის გარეშე არ მუშაობს. აბა ეხლა კი ნახვამდის, აბა ეხლა კი კარგად იყავით, აბა ეხლა კი ჯიგრად იყავით და რა თქმა უნდა აუცილებლად დააფოლოვეთ არხი, აუცილებლად დამიჭირეთ მხარი, ნუ ხართ პასიურები, გახდით აქტიურები და ნუ მიკლავთ ვიდეოების გადაღების სურვილს. ნუ მიკლავთ და გთხოვთ რომ აუცილებლად გამოიჩინოთ საპორტი. ძალიან მიყვარხართ და ძალიან ჯიგრები ხართ და ძალიან სასწაულები ხართ ყველა ჯიგრებო. აბა ჰეი.